ავტოსერვისის კომპანია ამბოლმა განახლებული კონცეფციის პირველი მაღაზია გახსნა. მტკვრის მარცხენა სანაპიროზე ქსნის ქუჩის მიმდებარედ ავტო მფლობელებს ამბოლი განახლებულ ბრენდინგს, სრულიად განსხვავებულ კომფორტულ გარემოს და სერვისს დაახვედრებს. ჩვენი გადამღები ჯგუფი ამ ყველაფრის გადასამოწმებლად ადგილზე მივიდა და მოინახულა მაღაზიაც, რომელსაც ამბოლი სთავაზობს, რა სთავაზობს თავად კომპანია მომხმარებლებს, დეტალებს უკვე სიუჟეტში მოგიყვებით. ავტოსერვისის კომპანია ამბოლმა განახლებული კონცეფციის პირველი მაღაზია გახსნა. მტკვრის მარცხენა სანაპიროზე, ქსნის ქუჩის მიმდებარედ, ავტო მფლობელებს ამბოლი განახლებულ ბრენდინგს, სრულიად განსხვავებულ კომფორტულ გარემოს და სერვისს დაახვედრებს. მომხმარებლებს საშუალება ექნებათ საავტომობილო პროდუქცია და სერვისი ახალი კონცეფციის მაღაზიაში განსაკუთრებული შეთავაზების პირობებში შეიძინონ. კომპანიაში აანონსებენ, რომ ამბოლის მოქმედი მაღაზიები თბილისსა და რეგიონში უკვე მომავალი წლიდან ეტაპობრივად განახლდება ახალი კონცეფციისა და ბრენდინგის შესაბამისად. შედეგად, ნებისმიერი მომხმარებელი თბილისსა თუ რეგიონულ ქალაქებში ერთი სტანდარტის მომსახურებას მიიღებს. მანი სურვილია, რომ მომხმარებლებისთვის ავტომობილის ქონა და მისი მოვლა გავხადოთ იოლი და სასიამოვნო პროცესი. გეგმავთ, რომ 2021 წლის განმავლობაში ამბოლის არსებული ფილიალები მოვაწყოთ ამ ბრენდინგით და კონცეფციით და გსურთ, რომ მომსახურების სტანდარტი იყოს საერთო, რაც უფრო კომფორტულს გახდის ჩვენ სერვისს და მომსახურებას. ახალი კონცეფციის მაღაზია ქსნის ქუჩაზე რიგით მე-11-ია ამბოლისთვის. მისი შექმნა და გახსნა საკმაოდ რთულ პანდემიურ ვითარებაში განხორციელდა. კომპანიაში ამბობენ, რომ პანდემიის გამო არ გადადეს დაგეგმილი პროექტი და პირიქით აქტიურად მიმდინარეობდა მუშაობა მის განხორციელებაზე, ვინაიდან ამით მომხმარებლებს მეტი საშუალება მიეცემათ მიიღონ კომფორტული მომსახურება რიგების გარეშე და რაც ასევე მნიშვნელოვანია, შეიქმნას დამატებითი სამუშაო ადგილები. რაც შეეხება მომსახურებას, ამბოლის ქსელში მომხმარებლებისთვის ხარისხიანი, მრავალფეროვანი და ხელმისაწვდომი არჩევანია. ამბოლის ქსელში წარმოდგენილი გვაქვს როგორც პრემიუმ ხარისხის, ასევე საშუალო და ბიუჯეტური კლასის ბრენდები. ვართ რამოდენიმე პროდუქტის ექსკლუზიური შემოტანი, ისეთი როგორც არის ტოიო და საბურავებში და დურასელი აკულატორებში უმაღლეს ხარისხის პროდუქტის. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ ხელმისაწვდომობას რო გაუსვათ ხაზი ამ პროდუქტის, ჩვენ ყოველთვის ვართ ორიენტირებული მომხმარებლებზე და განსაკუთრებულ შეთავაზებებს ვთავაზობთ მათ და ამ ფილიალშიც უნდა აღინიშნოს, რომ ახალ ფილიალში მომხმარებლებს ელოდებათ ყველა პროდუქტზე 25%-იანი ფასდაკლება და შემდგომ მიზნებზე განსაკუთრებული შეთავაზება. ამბოლი საქართველოში უკვე 16 წელია ოპერირებს და ისი დიდით მეორე კომპანია ავტონაწილებისა და საავტომობილო სერვისების სფეროში. მისი ქსელი მოიცავს 11 მაღაზიას თბილისში, ბათუმში, გორში, ზუგდიდში, ქუთაისსა და თელავში. თუმცა კომპანია არსებულზე გაჩერებას არ აპირებს და მისი სამომავლო გეგმები დიდია.